ეს კაკლის კარი საციხურის ჯამეზე კიდია. ორასწლოვანი ჯამე, რომელიც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, უნიკალურია იმ ჩოქურთმებით, რომელიც ქართული კულტურისთვისაა დამახასიათებელი. ბეჯითად ვიტყვით ამას, ეს არის ქართული დეკორატიული ხელოვნების ნიმუში, ანალოგი. წნულის შესრულების ტექნიკა და დეკორი, რა თქმა უნდა, ერთიანობაში ანალოგს ოულობს. კიდევ ლაზეთში გვაქვს ანალოგური კარები. უცნობია ჯამეს აგების ზუსტი თარიღი. გადმოცემითი სოფელ პაქსაძეებში აუგიათ. 1828 წელს დაუნგრევიათ და მისი ნაწილი სოფელ დიდაჭარაში გადაუტანიათ. 2003 წელს კი ჯამე საჩუქრად გადაეცა სოფელ საციხურს. უცნობია ისიც, თუ ვინ იყო ჯამეს მშენებელი. მეჩეთზე მუშაობდნენ ადგილობრივი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, მაგრამ თავისი გამოჩენილი ორნამენტებზე და ჩუქურთმებზე, როგორც გადმოცემით ვიცით, მუშაობდნენ ლაზიოსტატები. მათგან შემორჩენილი არის მხოლოდ ერთი სახელი. მას ომერი ერქვა, ომერუსტას ეძახით. მას შემდეგ, რაც 2003 წელს ჯამე დიდაჭარიდან სოფელ საციხურში გადაიტანეს, დიდაჭარაში აშენდა ახალი მეჩეთი, რომელშიც დაცულია ორასწლოვანი ჯამეს უნიკალური ხის ჩუქურთმიანი დეტალები არაბული წარწერებით. სპეციალისტთა თქმით, აჭარაში ხშირად გვხვდება ძველ ჯამეებზე ამოტვიფრული არაბული წარწერები, თუმცა ჯერჯერობით ისინი არ არის შესწავლილი.